მოდით ერთად ვთქვათ ენის გასატეხები და გავიტეხოთ ენა. დღეისთვის მე ამოვარჩიე რამოდენიმე ენის გასატეხი. ჯერ ვიტყვით ნელა, ხოლო მერე ვეცდებით, რომ სწრაფად ვთქვათ. იმედია ამ ვიდეოს მერე ენა მექნება საერთოდ. ეხლა მე გაჩვენებთ პირველ ენის გასატეხს. პირველი ენის გასატეხი არის ეს: ჭინჭარში ჭიჭინობელა ჭიანურივით ჭიჭინებს. მოდით ერთად გავიმეოროთ და მერე ავასწრაფოთ. ჭინჭარში ჭიჭინობელა ჭიანურივით ჭიჭინებს. ჭინჭარში ჭიჭინობელა ჭიანურივით ჭიჭინებს. ეხლა მოდით ავასწრაფოთ. ჭინჭარში ჭიჭინობელა ჭიანურივით ჭიჭინებს. აუ guys, ენა დამეჭიმა. მოდით შემდეგზე გადავიდეთ. შემდეგი არის თამთა თეთრ თუთას თქაფთქაფით ჭამდა. აი ეს თქაფთქაფით რა არის? კარგით, ეხლა მოდით ერთად გავიმეოროთ. თამთა თეთრ თუთას თქაფთქაფით ჭამდა. თამთა თეთრ თუთას თქაფთქაფით ჭამდა. თამთა თეთრ თუთას თქაფთქაფით ჭამდა. მოდით ეხლა ავასწრაფოთ. თამთა თეთრ თუთას თქაფთქაფით ჭამდა. ამ ვიდეოს მე მგონი მეორედ აღარ გადავიღებ. ეხლა კი ვთქვათ ბოლო ენის გასატეხი. აბლაბუდა მაბლაბუდა შიგობობა გაბლანდულა. ეს ენის გასატეხი რაღაც ძალიან მესაყვარლა. ეხლა კი მოდით გავიმეოროთ. აბლაბუდა მაბლაბუდა შიგობობა გაბლანდულა. ეხლა კი ავასწრაფოთ. აბლაბუდა მაბლაბუდა შიგობობა გაბლანდულა. აი აქ დავასრულეთ ენის წამება და თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე ენა ძალიან ამეხლართა. დამიწერეთ კომენტარებში თქვენ რა მოგივიდათ და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და დამაფოლოვეთ. ეხლა კი დაგემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის და ნახვამდის.